მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ისევ ტექნიკური სავარჯიშოთი. დღეს მინდა გასწავლოთ მი მაჟორის ისევ ბლუზის გამა სავარჯიშო, რომელიც ეს შეგიძლიათ გამოიყენოთ სოლოების და იმპროვიზაციის დაკვრის დროს. მაშ ესე დავიწყოთ. პირველი ვიწყებთ მეექვსე ღია სიმით, შემდეგ მეორე ლადში მეექვსე სიმი, მესამე ლადში მეექვსე სიმი, მეოთხე ლადში მეექვსე სიმი. შემდეგ ჩავდივართ მეხუთე სიმზე, მეორე ლადში, მერე მეოთხე ლადში მეხუთე სიმი. ანალოგიურად მეოთხე სიმზე მეორე ლადი, მეოთხე ლადი. ეხლა რა გამოვიდა აქამდე? ღია, მეორე ლადი, მესამე ლადი, მეოთხე ლადი, მეხუთე სიმი, მეორე ლადი, მეოთხე ლადი, მეოთხე სიმი, მეორე ლადი, მეოთხე ლადი, ღია მესამე, შემდეგ პირველი ლადი, მესამე სიმი, ღია მეორე, მეორე ლადი, მეორე სიმი და შემდეგ იდენტურად ვაკეთებთ ყველაფერს პირველ სიმზე, რაც გავაკეთეთ მეექვსეზე. ღია პირველი, მეორე ლადი, მესამე და მეოთხე. და უკან. ეს არის ამ ტონალობის მი მაჟორის გამა. ნახეთ კიდევ ერთხელ. გამოიწერეთ ჩემი არხი YouTube-ზე, არ დაგავიწყდეთ, ჩაწერეთ ლათინური ასოებით გიორგი გადელია და ბევრად უფრო მეტი ვიდეო გაკვეთილი იყოს, როგორც სიმღერების ვიდეო გაკვეთილები, ასევე ტექნიკური სავარჯიშოები და კლასიკური ნაწარმოებები. მომავალ შეხვედრამდე.